მოგესალმებით. რეგა ხალხო, ჯაბა დიხა მინდა და ეს არის გადაცემა საფონდო ბაზრის მიმოხილვა. 5 წუთის განმავლობაში მინდა ვისაუბრო კომპანიაზე, რომელიც ბევრისთვის ნაკლებად არის ცნობილი. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით და რომელსაც გააჩნია ზრდის ძალიან დიდი პოტენციალი. ამ კომპანიის აქციები ჩვენ შევიძინეთ 2017 წლის 1 დეკემბერს $32.26 და ამ დროისთვის აქციის ფასი $54.85-ია. დაახლოებით 5 წუთის განმავლობაში აქციის ფასი გაიზარდა 70.02%. და ეს კომპანია არის ბაოზუნი. კეთილი, რა ვიცით ამ კომპანიის შესახებ? კომპანია ფუნქციონირებს e-commerce ბიზნეს სექტორში, მაგრამ ეს კომპანია არ არის ტიპიური e-commerce ბიზნეს მოდელის მქონე კომპანია, მაგალითად როგორც არის Shopify. ეს კომპანია განსხვავებული სერვისს თავაზობს თავის მომხმარებლებს. ბაოზუნის პლატფორმაში გახსნილია 150 საერთაშორისო ცნობილი ბრენდის ვირტუალური მაღაზია. მოკლედ, თუ თქვენ გსურთ ჩინეთში თქვენი ბიზნესის რეალიზაციის მოცულობა გაზარდოთ და თქვენთვის სარეალიზაციო პროდუქტი მილიონნახევრიანი ბაზრისთვის ადვილად ხელმისაწვდომი გახდეს, ეს არის პლატფორმა, სადაც უნდა გქონდეთ ვირტუალური გაყიდვის ობიექტი. თქვენ ხედავთ თუ რა სერვისს თავაზობს პლატფორმა მომხმარებელს. ონლაინ მაღაზიის შექმნა და ოპერირება, ციფრული მარკეტინგი, ტექნოლოგიური სერვისი, სადაც შედის ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით მომხმარებლის ქცევის ანალიზის შედეგად საჭირო პროდუქტების შეთავაზების სისტემა და ონლაინ მერჩენდაიზინგი. მომსახურების სერვის კოლ-ცენტრი ყველა ბრენდისთვის ცალ-ცალკე, მოთხოვნა მიწოდების სერვისი სარეალიზაციო პროდუქტის დასაწყობებიდან და მიწოდებიდან და დისტრიბუცია. როგორც ხედავთ, პლატფორმა უზრუნველყოფს ონლაინ სავაჭრო ობიექტის შექმნიდან მომხმარებლის პროდუქტის მიწოდებით დამთავრებული ნებისმიერ საფეხურს. მარტივად ბიზნეს მოდელი რომ წარმოვიდგინოთ, SSS ჟღერს მსოფლიოში არსებულ ყველა კომპანიას, საერთაშორისო ბრენდს, რომელსაც ჩინეთის ბაზრის დაყრობა სურს, რომ კონდეს სუპერ თანამედროვე რეალიზაციის დეპარტამენტი ჩინეთში და ეს დეპარტამენტი ყველა ბრენდისთვის რომ იყოს ერთი კომპანია. ეს არის ბაოზუნი. რა შეეხება ფინანსურ მაჩვენებლებს? კომპანია ყიდის სერვის მომსახურებას და გასულ წელს პირველ კვარტალთან შედარებით სერვისის შემოსავლის ზრდა 50.3% შეადგენდა, რაც ციფრებში $63.5 მილიონ ზრდას გულისხმობს. კომპანიის მენეჯმენტმა 17 მაისს წარადგინა 2018 წლის პირველი კვარტლის ფინანსური მაჩვენებლები და ონლაინ კონფერენციის დროს დაანონსა, რომ კომპანია ელოდება მეორე კვარტლის სერვისის შემოსავლების კიდევ 50% ზრდას 2017 მეორე კვარტლის მაჩვენებლებთან შედარებით. დიაგრამაზე ხედავთ ჩინეთის retail e-commerce გაყიდვების მოცულობას წლების განმავლობაში. აქ ასახულია 2016 წლიდან 2022 წლამდე რეალური და მოსალოდნელი ონლაინ რეალიზაციის მოცულობა და 2022 წლისთვის ჩინეთის B2C ინტერნეტ კომერციის მოცულობა ნავარაუდებია, რომ მიაღწევს $956 მილიარდს. დიაგრამაზე ჩანს, რომ კომპანიის ზრდის პოტენციალი საკმაოდ დიდია. კიდევ რა გარემოება ქმნის მომხიბულელს ამ კომპანიისთვის? ჩინეთში ბიზნესის წარმოება სხვაგვარად ხდება. ეს არ არის დასავლეთი და შესაბამისად ჩინეთში დასავლური მიდგომებისგან განსხვავებული სახელმწიფო და კომპანიის ურთიერთდამოკიდებულებაა ჩამოყალიბებული. ჩინეთის ხელისუფლება ჩინურ კომპანიებს მფარველობს. შესაბამისად ამიტომაც არის ძნელი დასავლური კომპანიების შესვლა ჩინეთის ბაზარზე. მაგალითად, ჩინეთში არ არსებობს Google და შესაბამისად Google-ის არც ერთი პროდუქტი არ არის ხელმისაწვდომი. არ არის Facebook-ი და სხვა. ეს ერთგვარი პროტექციონიზმია ხელისუფლების მხრიდან. მეორე გარემოება არის ის, რომ ესეთი მონსტრი კომპანია როგორც Alibaba ფლობს ბაოზუნის აქციების 16%. თვითონ ბაოზუნის პატარა კომპანია ჯერჯერობით Alibaba-ს თავისუფლად შეეძლო დაიარსებინა თავის შვილობილი კომპანია და ბაოზუნის ბიზნეს სამყაროდან მთლიანად გაექრო. ნაცვლად ამისა მან კომპანიის წილი იყიდა, ეს დამატებითი ბენეფიტია კომპანიისთვის. ეს კრიტიკული გარემოებებია ისეთი კომპანიისთვის როგორც არის ბაოზუნი და ბიზნეს ოპერირების ქონა ისეთ კომპანია, ბიზნეს ინტერესების ქონა ისეთ კომპანიასთან როგორც Alibaba, ეს კომპანიის ზრდის გარკვეულ გარანტიას იძლევა. ასევე SoftBank-ი არის ბაოზუნის 13%-იანი წილის ფლობელი. ფართო სურათს თუ დავაკვირდებით, კომპანიის 30%-ის ფლობელები არიან ჩინეთში ყველაზე ძლიერი ბიზნეს სამყაროს წარმომადგენლები. ეს არის კომპანია, რომელიც ჯერჯერობით ჩრდილში დგას და მის CEO-ს და მომხიბვლელობას სწორედ ისქმნის, რომ ეს კომპანია არ განიხილება ფინანსურ მედიაში აქტიურად. შეიძლება ითქვას, რომ მის შესახებ ბევრმა არის ის და რომელიც შეიძლება გახდეს ბაზრის მოცულობით შემდეგი Google-ი, Apple-ი ან Facebook-ი. ახლა ვისაუბროთ რისკზე. კომპანია ბაოზუნისთვის, ისევე როგორც ნებისმიერი e-commerce კომპანიებისთვის და retail სექტორისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია ეკონომიკური სტაბილურობა და ზრდა. როდესაც რეცესიის ნიშნები ჩდება ეკონომიკაში, ეს იწვევს სამომხმარებლო ხარჯვითი შესაძლებლობების შემცირებას. რისკი სწორედ ეს ფაქტორია. ანუ კომპანიები, რომლებიც retail სექტორში ოპერირებენ, ისინი ბრძოლის წინახაზე არიან ამხრივ. რისკ ფაქტორი კი ამ ეტაპზე მხოლოდ ეს არის. დღეისათვის სულ ეს იყო. მე ვარ ჯაბადი ხამიჯია. და თქვენთვის თუ მნიშვნელოვანი ამ სახის ინფორმაციები დამემეგობრდით Facebook-ზე. მარტივად მომძებნით ჯაბა დიხამინჯია და ამ სახის ანალიტიკურ ინფორმაციებს ხშირად ვაზიარებთ. მადლობა ყურადღებისთვის.